მამიკო, დღეს ბაღში ხო ისვენებდი, მამ? ხო. მე სკოლაში ვისვენებდი. იცი რატო ვისვენებდით? განა უბრალოდ 12 მაისი რო. დღეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი წმინდანის დღე. ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღე არის, მამა. მან პირველად იქ ადაგა საქართველოში ქრისტიანობა და გვაზიარა ჭეშმარიტ რელიგიას. ნუ თავდაპირველად მთლიან საქართველოში არ გავრცელდა, მაგრამ შემდეგ უკვე წმინდა ნინოს დროს მეოთხე საუკუნეში გავრცელდა ეს სარწმუნოება ჩვენ ქვეყანაში. ქრისტიანობა ხო იცი რა არის, მამა? ეკლესიაში რო შევდივართ ხოლმე და პირჯვას რო ვიწერ და სანთელს ვანთებ და ვლოცულობ. ხო? ხო, კიდე კატო დაიფარე და ყველა დაიფარე, ხო, მამ? ხო. მიულოცოთ აბა ყველას დღევანდელი დღე, მამა.